쳐다볼까? 아누 라미잔이 가옵트 코리아시 임코페빗 라임에 სამომავლო გეგმებს ხო არ სახავთ თუ ერჯერ არის არ არის რა არის იცით რატომ არის ერჯერადი მე ძალიან ვფიქრობ იმისათვის რომ მე ძალიან ბევრს ვფიქრობ რომ საერთოდ საქართველოში ჩავატარო კონცერტი და რატომაც არა თუ ოზურგეთში მოწვევა იქნება ძალიან დიდი ბედნიერი ვიქნები ამითი რაც შეეხება დღევანდელ დღეს რა თქმა უნდა მე მოვედი ამ ოჯახში ჩემს სახლობლებთან ჩემს მეგობრებთან მაგრამ მე მინდა დიდი მადლობა მოვუხადო მთლიანად ოზურგეთის მცხოვრებლებს იმ შეხვედრისთვის რაც მე დღეს აქ მომიწყვეს და რა შეხვედრითაც მე გამაბედნიერეს რა არის იცით იმხელა ტაძარში მე ვიდექი და რაღაცნაირად ეთი სიხარულის ცრემლები ჩამომდიოდა და ეს იყო ალბათ ძალიან დიდი ბედნიერების ცრემლები და ეს არ ხდება ძალიან ხშირად ჩემში და საერთოდ არც ერთ ადამიანში დღეს მე მართლაც ბედნიერი ვარ რომ აი ესე შევხვდა ჩემი ქართველი ხალხი ჩვენი გურია ულამაზესი გურია და რა ვიცი ბედნიერი ვარ მადლობა ყველაფრისთვის იმ სიყვარულისთვის იმ სითფოსთვის რაც მე შევიგრძენი აქ და რა სითფოთიც მე შემიძლია ვისაზრდოვო მთელი აი ამ რამოდენიმე ხნის განმავლობაში
სამწუხაროდ ალბათ მალე წავალ და ეს სითფო არის ჩემთვის დაუვიწყარი და ბედნიერება. რუმინიაში აი დღეს გავრცელდა ინფორმაცია რუსული ესტრადის ვარსკვლავებმა, კირკოროვმა, ბასკოვმა, მელაძემ, კიდევ რამდენიმე მოარი თქვა ერემში ჩასვლაზე და თქვენ ძალიან კარგად იცით რა არის ომი სამწუხაროდ საკუთარ თავზე იწმინეთ და თქვენ მოვიჯახმა და აი თუ შეიძლება უკრაინის მოვლენებთან და იცით რას გეტყვით, ერთ რაღაცას ვიტყვი. მე ვარ ქართველი. საქართველოში დავიბადე, გავიზარდე. იცით როგორ მტკივა საქართველო? იცით როგორ ვდარდობ საქართველოს? ვერ წარმოიდგენ, ძალიან მიყვარს მე ჩემი საქართველო. მოღვაწეობ მოსკოვში, ოჯახი მყავს იქ, მეუღლე მყავს რუსი შვილი, ნახევრად რუსი. როცა რაღაც სიტუაცია ხდება და რა თქმა უნდა რაღაცა მე იცით როგორ მტკივა? მაგრამ მე რა შემიძლია? მე შემიძლია ერთი, რომ ვეხვეწო ღმერთს და მშვიდობა ვთხოვო. მე მხოლოდ მშვიდობის, აი მე მხოლოდ მშვიდობა მინდა. აი ამაზე შემიძლია ვევედრო უფალს. მე არავინ არა ვარ, რომ მე ვილაპარაკო იმ თემაზე, რასაც პოლიტიკა ხვია. მე არა ვარ პოლიტიკოსი, მე ამაზე მიჭირს ძალიან საუბარი. მე ვარ დედა, მე ვარ ქართველი ქალი, რომელსაც მშვიდობა და ბედნიერება სურს, მშვიდობა და ბედნიერება სურს ყველა ქვეყანაში. ეს იქნება უკრაინაში, ეს იქნება ბელორუსიაში, ეს იქნება ჩემს ლამაზ საქართველოში, რა თქმა უნდა, ეს იქნება რუსეთში. ყველგან იყოს მშვიდობა, რომ ბავშვებმა იზრიამულოს, რომ ბავშვებს არ ეშინოდეთ ხვალინდელი დღის, რომ ბავშვები გრძნობდნენ თავს ბედნიერებით. ამას იტყვის ყოველი დედა და ამას ვიტყვი მე. დიდი მადლობა. რატომ საქართველოში გარკვეული მითები არის თითქოს და ძალიან ბევრ საუბრობენ თქვენს უცხოს პრეზიდენტთან ახლო მეგობრობაზე და ვისთან? რუსეთის პრეზიდენტთან. ნუ ახლა ვიღაცა რაღაცას ლაპარაკობს, მე არ მაქვს უფლება რომ ეს ლაპარაკი შეუზღუდო. მე დღეს შემიძლია ვილაპარაკო ხელოვნებაზე. აი თუ რას ვაკეთებ დღეს მე იქ? მე იქ ვაკეთებ, ანუ ჩემი მოღვაწეობა, რა თქმა უნდა, ეს არის სიმღერები, ხელოვნება, ალბომი, რასაც ქვია. მე დღეს იქ კეთდება ჩემი ალბომი ერთი გორან ბრეგოვიჩთან და ძალიან ურთულესი სამუშაოა. მეორე რუსულენოვანი ალბომი, მაგრამ ხაზი მინდა გაუსვა იმას და გავახარო ქართველი მაყურებელი იმითი, რომ ვაკეთებთ ქართულ ალბომს აქ და დავით კენჭეშულთან ერთად და ეს ალბომი არის ქართული ფოლკლორის განხრით, უბრალოდ ქართული ფოლკლორის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ესტრადის მხრიდან ალბათ მე არავის არ გავუკვირდები და ცოტა არ იყოს, აი ამითი მინდა რაღაცნაირად მე თვითონაც მოსინჯო. და მე მგონი რომ ძალიან ლამაზი ალბომი გამოვა. ასევე რამოდენიმე წელია, მეხუთე წელია რომ მე ვატარებ თეთრი ჯოხის ფესტივალს, ანუ ფესტივალს თეთრი ჯოხის სახელობის საქველმოქმედო ფესტივალს, სადაც ჩამომყავს სხვადასხვა ქვეყნებიდან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები და ეს ბავშვები მღერიან ესტრადის ვარსკვლავებთან. ასევე საქართველოდან არაერთხელ ჩამიყვანია ბავშვი და თუ რაღაც სურვილი გექნებათ, რუსთავიორს თუ ექნება სურვილი ამ ფესტივალის გარშემო, აუცილებლად მოგიპატიჟებთ და უფრო მეტ ინფორმაციას გიტყვით. ძალიან დიდი მადლობა და მოდის გიწევთ. დიდი მადლობა. შეიძლება ხო? ჩემი შვილის, თამუნა ქართველიშვილის ახლო მეგობარია მოსკოვიდან. და ისვენებდნენ ისინი ბათუმში, დაურეკა თამუნა გუშინ ჩამოვიდა მოსკოვიდან, რომ აქავარო. ასე ძალიან მარტივად მოხდა შეხვედრა. თან იცოდა, რომ ჩემი ძალიან ახლო არის კიდე რობერტი ძმა დიანასი და დიანაც ძალიან ახლოს არის ჩემთან და გაუხარდათ რომ ერთად ვიქნებითო და ჩამოვიდნენ, ეს იყო ვიზიტის მიზანი. რაიმე სხვა მიზნების დავშოთ ზურგეთი? თუ რაიმე დაისმება ისეთში დავშოთ მომავალში რუსეთ საქართველოს ურთიერთობასთან დაკავშირები და იქნება მოწმევის ის სიამოვნებით ჩამოვა, აი პირადად ჩვენს ოჯახში ჩამოვა და აი დავშოთ შეიძლება დაიგეგმოს რამე გრანდიოზული კონცერტი, რომელსაც მე მოსკოვში ვაკეთებდი თვითონ და ახლოს
ახლოს ვიყავი ამითი მე ამ დიანასთან და მის ძმასთან რობერტთან ჩემს საყვარელ ხალხთან ოჯახით დაახლოებული ვიყავით თუ კონცერტი დაიგეგმება და გათბება ეს ურთიერთობა მშვიდობიანი გზით მაშინ შეგვიძლია რომ დიანა ღურცკაია ვიხილოთ თავისი პროფესიით მაღალ დონეზე გურიის რეგიონში დიდი მადლობა თქვენი სახელი. გოლნას ნიკოლაიშვილი გურიკო. გოლნას თქვენ ტიტულით მითხარით ასევე რუს მოსკოვში. მე გეთ მოსკოვში საერთაშორისო ფესტივალის ლაურეატი. ქართული ნაციონალური თეატრის მთავარი რეჟისორი. დიახ, რეჟისორი ვიყავი და მთავარი რეჟისორი და სამხატვრო ხელმძღვანელი. 2006 წელში იყო დიდი კონკურსი და აი ამ კონკურსში პირველ ადგილზე გამოვიდა ქართული ნაციონალური თეატრი. აი ეს მადლობთ. გოლნას ნიკოლაიშვილი მოსკოვში. სურათი კიდე გადაიღე. გიორგი ერთი სურათი კიდე. Все. Так, ახლა ის ხარ. მამა, თქვენ მადლობა. მამა, ძალიან მადლობა. ხილა. რა კონცერტ, მოკლედ, ხო? დიახ. მოდი ხარ, შენ, ხათო, ჩემთან ხო ჩემ. არ ჩემდება.